სოფელი, რომლის მოსახლეობაც ძირითადად მესაქონლეობით ირჩენს, თავს სარწყავი წყლის გარეშეა დარჩენილი. ლემშვენიერაში 5000 ჰექტარზე საძოვრები მთლიანად გახმა. ადგილობრივები ამბობენ, რომ სარწყავი სისტემით მხოლოდ აფრიკელი ფერმერები სარგებლობენ. სამხრეთ აფრიკიდან ჩამოსახლებულმა ბურებმა ლემშვენიერას ტერიტორიაზე 1000 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ბოლო 2 წლის განმავლობაში შეიძინეს. აფრიკელი ფერმერების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამას კი პაპუნა დავითაია ხელმძღვანელობს. დარდაბნის სატრებულოსთან ლემშვენიერას მცხოვრებლებმა მაცარდებლობაში არსებული მიწის ნაკვეთების აფრიკელი ფერმერებისთვის მიყიდვა გააპროტესტეს. სოფელში, სადაც მესტიიდან 1987 წელს ჩასახლებული 800-მდე ეკომიგრანტი ცხოვრობს, მოშლილია სასმელი და სარწყავი წყლის სისტემა. არც ის მსვლელობისას მოსახლეობასა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის ინციდენტი მოხდა. მიპასუხეთ, თუ შეიძლება. თუ შეიძლება გიპასუხეთ, რამდენიმე კითხვა. ფალტის გააკეთეს, წყალიც არის და ყველაფერი. და ჩვენ არაფერი წყალი არ აგვაქვს. გაზი ჩვენ არ აგვაქვს, წყალი ჩვენ არ აგვაქვს. სასმელი წყალი თუ მოდის კვირაში ერთხელ და წითელი წიები მოყვება. პატარა წითელი წიები მოყვება. აი იმას შვამთ. 8 წელია გაზი გამოგვირთეს, სარწყავი წყალი გამოგვირთეს, ახლა მიწებს გვარცმევენ. დახმარება ჩვენ სოფელს არავის არც ერთ ოჯახს არ ახსოვს, ვართ უპატრონო. სოფლის გამგეობიდან ლემშვენიერელმა გლეხებმა აფრიკელი ბურების საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთებისკენ გადაინაცვლეს. რამდენიმე საათიანი პროტესტის შემდეგ მოსახლეობას საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა ტერიტორიის დატოვება სთხოვეს. საკრებულოს აპარატის უფროსის შეთავაზება, რომ პრობლემა საინიციატივო ჯგუფთან ერთად განეხილათ, ადგილობრივებმა არ მიიღეს. ჩვენ როცა დავინტერესდით, მოვედით აგერ. და ვერას თავს. ჯერჯერობით ახლა ვერაფერს ვერ გეტყვით მეც, იმიტომ რომ მე თვითონ ვერ ყვევი სიტუაციაში, რა შეიძლება და რისი გაკეთება შეიძლება და დავით საკ დავამთავროთ რა. როგორი გამწვანებული არის აქეთ? 1200 ჰექტარი და როგორი გადამწვარი არის დანარჩენი ფართობი 5105 ჰექტარი. ერთი გრამი წყალი არ გამოუშვეს ჩვენსკენ და მარტო აქ გამოუშვეს. აფრიკელი ფერმერების ხელშეწყობის პროგრამას სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში პაპუნა დავითაია ხელმძღვანელობს. იმ შემთხვევაში, თუ ადგილობრივების მოთხოვნას არ გაითვალისწინებენ, ლემშვენიერას მოსახლეობა საპროტესტო აქციის გამართვას ეკონომიკის სამინისტროსთან გეგმავს.